საქართველოსში ახალი თაობის წარმომადგენლებისათვის სიტყვა ვეტერანი კარგახანია აღარ გულისხმობს მეორე მსოფლიო ომში მონაწილეს. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ქართველები ხან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დასაცავად, ხან კი საერთაშორისო შენაერთებში იბრძვიან მშვიდობისთვის. ბევრმა ქართველმა მებრძოლმა შესწირა ამ ბრძოლებს სიცოცხლე, ზოგი კი მძიმედ დაშავდა. Ამ ხალხის გასახსენებლად და მათდამი პატივისცემის გამოსახატად შეიკრიბნენ ვეტერანის დღეს 17 ოქტომბერს საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები, მებრძოლთა ოჯახის წევრები და ახლობლები. შეხვედრა ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურში გაიმართა. ღონისძიება სამსახურის დირექტორმა, აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ომების ვეტერანმა, თადარიგის გენერალ-მაიორმა კობა კობალაძემ გახსნა. ჩვენთან საუბრისას მან ხაზი გაუსვა, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება გმირებს არ ივიწყებდეს. Სწორედ ვეტერანებზე ზრუნვისა და მხარდაჭერისთვის შეიქმნა დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი, რომელიც 2018 წელს დააფუძნა კომპანია სილკნეტმა. ფონდმა დღემდე ასობით დაჭრილ მებრძოლს აღმოუჩინა დახმარება. ვეტერანების დღე, ეს არის დღე უშუალოდ ფიქრის, განცდის, მოგონებების, იმედის და რა თქმა უნდა პასუხისმგებლობის. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდთან ჩვენ ძალიან ეფექტურად თანამშრომლობთ რა. სადღაც 100 ვეტერანი დაუბრუნდა სიცოცხლეს, ოჯახს და დაიბრუნა უიმედობა, იმედი შეიცვალა. სადღაც 700,000-მდე მარტო ამ დაჭრილ-დაშავებულ ფონდის შემადგენლობიდან და დაფინანსებიდან იყო უზრუნველყოფილი ჩვენი დაჭრილი მებრძოლების ჯანმრთელობის გამოკეთება. მადლიერების მეტი არ მეთქმის არაფერი პირიქით. ალბათ ცოტა ინერტულობას უნდა შევეშვათ და ბევრმა გავიხადოთ სამაგალითოდ ამ ახალგაზრდა კაცების ეს შემართება და ეს ინიციატივა. კომპანია სილკნეტი ფონდში ამ საქმიანობისთვის ყოველწლიურად 300,000 ლარს რიცხავს. ამას ემატება შემოწირულობები ბიზნეს სექტორისა და კერძო პირებისგან. თავის მხრივ ფონდთან ერთობლივ თანადაფინანსებას ახორციელებს თავდაცვის სამინისტრო და ვეტერანების სამსახური. მთავრობის მხრიდან ამ თანადაფინანსების წილი 900,000 ლარს აღემატება. ამ გზით 2018 წლიდან დღემდე ფონდმა შემოწირულობების, ასევე თავდაცვის სამინისტროსა და ვეტერანების სამსახურის თანადაფინანსებით დაჭრილი ვეტერანების და სამხედრო მოსამსახურეების დახმარებისთვის 2,183,000 ლარამდე გაიღო. ფონდის შემომწირულთა სია ყოველ წელს იზრდება კომპანიებისა და ინდივიდუალური პირების ჩართულობით. ერთობლივი ძალისხმევით ფონდმა წელს უკვე 35 ვეტერანი და სამხედრო მოსამსახურე დააფინანსა. სულ ამ დახმარება მიანვრიდან დღემდე 300,766 ლარი შეადგინა. აქედან 180,000-ზე მეტი საზღვარგარეთ მკურნალობაზე დაიხარჯა. სამომავლოდ კიდევ მრავალი რამ იგეგმება. ფონდი აქტიურად განაგრძობს საქმიანობას და 2022 წლის ბოლომდე გეგმავს კიდევ უფრო მეტი თანხა მოახმაროს დაჭრილი ვეტერანების და სამხედრო მოსამსახურეების საჭიროებებს. ლევან ბლუიშვილი აფხაზეთის ომის ვეტერანია. ის ქართული დესანტის მონაწილე იყო. 1992 წლის 30 აგვისტოს კი მძიმედ დაიჭრა დაბა კოლხიდასთან. საქართველოში ცოტა გაჭირებული ცხოვრებაა და თუ არავინ არ უდგა მხარში ვეტერანს, ისე გამორიცხულია, რომ რამე გააკეთოს ვეტერანმა რა. ფონდი რა თქმა უნდა ყველაზე დიდ როლს თამაშობდა, იმიტომ ფინანსური დახმარება რო არ მქონოდა ფონდიდან, მე ვერც თურქეთში წავიდოდი და ვერც ვერაფერს ვერ გავაკეთებდი. ეხლაც ბოლოს ეხლა ვიყავი 5 ივლისს ჩამოვიდ თურქეთიდან და სწორედ დაჭრილ მეომართა თანადგომის ფონდმა დამაფინანსა და რამდენჯერაც შევიტანე განცხადება, წარმოდგენილი თურქეთიდან ჩამოსული საბუთები ყოველთვის არანაირი პრობლემა არ შემქმნია ფონდიდან, მაფინანსებდნენ, ვივიდიოდი თურქეთში, ვიკეთებდი ოპერაციებს, გავდიოდი სამედიცინო გამოკვლევებს, ვიტარებდი ყველანაირ სამედიცინო გამოკვლევებს, რაც კი მე საჭიროებოდა. თუ ამას მივაქცევთ ყურადღებას, აი ვეტერანებმა ჩვენი დიდება დავიბრუნოთ, იმიტომ ჩვენ ვართ ის ხალხი, ვინც მე ახლა შეიძლება ერთი კიდური მაკლია, მაგრამ ყოველთვის მითქვია და ვიტყვირა, რომ ჩვენ ვართ ის ხალხი, ვინც კვლავაც დავდგებით სამშობლოს ადარაჯოზე და 17 ოქტომბერს ღონისძიება გაიმართა ვეტერანთა კლინიკურ ჰოსპიტალშიც. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტის ევროპული სარდლობის დაფინანსებით ჰოსპიტალს მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფიის დანადგარი გადაეცა. უპირველესად მინდა მივულოცო ეს დღე ჰოსპიტალის ხელმძღვანელს, ვეტერანთა სამსახურის დირექტორსა და ყველა ვეტერანს. არაფერია ქვეყნისა და მისი ტერიტორიული მთლიანობის დაცვაზე უფრო ღირებული. ყველა ქართველი ვეტერანი ამაყი უნდა იყოს. დღეს წარვადგენთ იმ დონაციას, რომელიც შეერთებული შტატების ევროპულმა სარდლობამ და საქართველოში ამერიკის საელჩომ გაიღო ვეტერანთა ჰოსპიტალისტვის. ეს დახმარება არის გამოვლინება იმ ძლიერი თანამშრომლობისა, რომელიც გვაკავშირებს საქართველოსა და ქართველ ხალხთან.
Tanıtkarız kamusakende blood klinikas damat ebit. Sakontrasto nevterebiz şesakvani injektoriz çirde boda. Romlis pasit ormoziyatas dolar zahtıvs. Am tanıtkarız şesazenat girebule biz nakhevari. Dajrul mrebzolta tanıtkomiz pondma gayiqo. Bağrıcı lakçorulu biz gadmutsema. Şu es aşvarle bas guazlevs. Ara ert veterans gavutsiyot. Samedisino dakhmare bada muvaktino drogli diagnostika. Lakçorulu bas gadmutsemul ikne Amerikulim xaris mier. Xolo, აქტორულობის თანხლები დანადგარი, რომელიც წარმოადგენს საკონტროლო ნივთიერების შემკვან ინჟექტორს, შეძენილი იქნა დაჭრილ მებრძოლთა ფონდის მიერ. აუცილებელი აქტორულობა იყო ჩვენთვის, რომლის გარეშეც კომპიუტერული ტომოგრაფის ფუნქციონირება სრულად ვერ იქნებოდა უზრუნველყოფილი. დღესდღეობით დაჭრილ მებრძოლთა ფონდის დახმარების საშუალებით გვაქვს სრული პაკეტი. მივიღოთ ის მივაწოდოთ ის სერვისი ბენეფიციარებს და პაციენტებს რომელიც მათთვის ასოციაციური მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია, რომ ფონდის საქმიანობა დაჭრილ მებრძოლთა არასრულწლოვანი შვილების დახმარებასაც ითვალისწინებს. ამ საქმისათვის ფონდმა წელს თითქმის 50,000 ლარი გაიღო. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი ვეტერანებისა და სამხედროების მენტალურ ჯანმრთელობაზეც ზრუნავს. მათთვის ტარდება სპორტული შეჯიბრებები და კულტურული ღონისძიებები. ფსიქოლოგიური მხარდაჭერის მნიშვნელობაზე საუბრობს აფხაზეთის ომის ვეტერანი შიო კობიძეც. ფონდი მასაც დაეხმარა მკურნალობისთვის საჭირო სახსრებით. ის კი ისერში და თავის არეში იყო მძიმედ დაჭრილი. ფსიქოლოგიური მორალური რეაბილიტაცია. ეს უფრო მნიშვნელოვანიც არის კიდე. ამის გამო ნელ-ნელა უფრო იძაბება და მძიმდება სულიერ მდგომარეობა ჩვეულებრივ ომის ვეტერანს, რომელიც თავისი ალალი გულით წავიდა იომა. 17 ოქტომბერს სილკნეტმა ვეტერანის დღესთან დაკავშირებით მობილური სქსელის აბონენტებს საქველმოქმედო აქციაც შესთავაზა. ამ დღეს მობილური ინტერნეტისა და სასაუბრო დროის პაკეტის სილკფესტის გააქტიურებით შემოსული თანხები მთლიანად დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდში გადაირიცხა. შემოწირულობის მსურველებისთვის ფუნქციონირებს ფონდის სპეციალური საქველმოქმედო ნომერი 0901-777-771. თვითო განხორციელებული ზარიდან შემოსული 1 ლარი ფონდის ანგარიშზე ირიცხება. ფონდის შემომწირველი კომპანიებისა და კერძო პირების რაოდენობა კი ყოველ წელს მატულობს. ფონდში გასულ წელს ამერიკულმა კომპანიამაც გაიღო მნიშვნელოვანი შემოწირულობა, ხოლო მის მმართველობაში მშევალთა საბჭოს სახით ამერიკელი ექსპერტები გაწევრიანდნენ ვეტერანების მხარდაჭერის საქმეში. ფონდის მიზანიც ეს არის: საზოგადოებამდე მიიტანოს ვეტერანებისა და სამხედროების ამბავი და მისცეს ყველა მსურველს შესაძლებლობა, თუნდაც მცირედით, ჩაერთოს ამ საერთო საქველმოქმედო საქმის კეთებაში.